არქეოლოგიური აღმოჩენა ჭიათურაში მეცნიერები უნდოს გამოქვაბულს კვლავ დაუბრუნდნენ. ადგილი სადაც 300,000 წლის წინ ადამიანები ცხოვრობდნენ კვლავ ამოცანად რჩება. სოფელ ვაჭევში მორიგი ექსპედიცია მოეწყო. არქეოლოგებმა წელს უფრო გვიანი პერიოდის ნივთებიც აღმოაჩინეს. უნდოს გამოქვაბული ადგილი, რომელიც პირველ ყოფილი ადამიანებით იყო დასახლებული, მეცნიერების ყურადღების ცენტრში ჯერ კიდევ გასული საუკუნის 50-იან წლებში მოექცა. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით უნდო კლდეში, ესე ეწოდება ამ მღვიმეს. უნდო ეწოდება იმის გამო, რომ მღვიმის ბოლოში არის უზარმაზარი უფსკრული. ანუ ეს არ არის სანდო. წლევანდელმა კომპლექსურმა ექსპედიციამ გამოქვაბულის ისტორიაში აქამდე უცნობ დეტალებს მიაგნო. აღმოჩენილია სხვადასხვა შუა საუკუნეების სხვადასხვა ტიპის კერამიკა. აღსანიშნავია ის, რომ მხოლოდ წელს აღმოჩნდა ამ მღვიმეში მსგავსი ტიპის შუა საუკუნეების მასალები, რაც ჩვენ ადრე არ ქონდა. წინა წლებში დატოვებული უღელი გავასუფთავეთ, გაითხარა ასევე შიდა ფართობზე დატოვებული უღელით და აქედან ამოვიდა ძირითადად კაჟის იარაღები. ჩვენი გადამღები ჯგუფი სტალაქტიტებითა და სტალაგმიტებით მდიდარი გამოქვაბული სიღრმისკენ გაემართა. დამღლელი გზის დასასრულს უზარმაზარი უფსკრულია. ახლა მე ვეშვები 50 მეტრის სიღრმის უფსკრულის ფსკერზე, სადაც უძველესი ადამიანები, სადაც ცხოველების ნაშთებია შემორჩენილი. სამარხი 1976 წელს გოდერძის ამხარაძემ აღმოაჩინა. მოგვიანებით არქეოლოგები კვლავ დაუბრუნდნენ უნდოს. სიღრმის გამო გასულ წელს სპეციალისტებმა აქ ჯალამბარიც დადგეს, რაც არქეოლოგებს კვლევის პროცესში დიდ დახმარებას უწევს. მეცნიერები სამარხში ნაპოვნი არქეოლოგიური ნაშთების ისტორიის რამდენიმე ვარიანტს განიხილავენ. შეიძლება ეს ძვლები იქით იყო და დროთა განმავლობაში წამოვიდნენ. არის მეორე ფორმა, რომ მაღლიდან იყოს გვირაბი და იქიდან იყრებოდა. არის მესამე ის, რომ აქ ადამიანი რო ცხოვრობდნენ ქვის ხარისძროს, რო კვდებოდნენ, რატომ გადააგდნენ, შემოქონდა და ყრიდნენ აქ. მალე ქვის ხანის ეპოქის მღვიმეში უფრო სანდო ლიფტს დაამონტაჟებენ, რომელთაც გამოქვაბული სიღრმეში ჩასვლა საქართველოს ისტორიით დაინტერესებულ ყველა ადამიანს შეეძლება. ასე დასრულდა ჩემი რამდენიმე წუთიანი მოგზაურობა შორეულ წარსულში. ძალიან საინტერესო იყო და დიდი შთაბეჭდილებების ქვეშ ვარ, ისე რომ შესაძლოა უახლოეს მომავალში პროფესიაც კი შევიცვალო.